მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2492 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რა საკვირველია დღესაც გაზრდილია, რა თქმა უნდა თქვენთვის და შეადგენს 161981 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 40,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის სიყვლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2494-ედ. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ამასობაში პირველი ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 13. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი, გამოჩნდება თუ არა დღესაც ოქროს ბურთი და მაშ ასე მეორე რიცხვი არის 23. 13 და 23. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფულო კატეგორიის მოგებული და მესამე ბურთი არის 34. 13, 23 და 34. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი და მეოთხე ბურთიც მწვანეა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 8. გადავიმეორებ. 13, 23, 34, 8. მეხუთე ბურთის მოლოდინში ვარ. და მეხუთე ბურთიც გზაშია. ეს არის 18. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 13, შემდეგ 23, 34, 8 და 18. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ, შეგიძლიათ აიხდინოთ თქვენი სურვილები და ოცნებები, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს ლოტო.ჯი, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი დაველოდოთ. ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2494 გათამაშების ყველაზე იღბლიანი მოგებული. და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 161,000 ლარზე მეტს და მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 6.42-ში, რომელიც იმართება კვირაში ორჯერ, სამშაბათს და პარასკევს რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში, ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 517-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.